გასაიდუმლო კომპანიები, რომლებსაც საქართველოს მოქალაქეების ვალი აქვთ სამეწარმეო იურიდიული და ფიზიკური პირების საბიუჯეტო დავალიანების შესახებ ინფორმაცია საჯარო მხოლოდ რამდენიმე დღის განმავლობაში იყო. სახელმწიფო ბიუჯეტის მოვალეთა სია, რომელიც 126,000 სუბიექტისგან შედგება და სადაც ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნესმენების კომპანიები და სამთავრობო უწყვები ფიგურირებენ, ჯერ კიდევ დღის 3 საათზე საიდუმლო არ იყო. აზოტი, ცენტრპოინტი, ქართული შაქარი, ჩპს წინანდალი, კოკაკოლა, ზარაფხანა, წყალკანალი, პირიმზე და მათი დავალიანება საქართველოს ბიუჯეტის მიმართ ჯამში მილიარდ ლარს აღემატება. შემოსავლების სამსახურში გავლენიანი მეწარმეების სატელეფონო ზარების შემდეგ საჯარო მონაცემები უწყების ვებგვერდიდან გაქრა. ბიუჯეტის დებიტორებზე ჩამონათვალში დასახელებითა და საიდენტიფიკაციო კოდით ნებისმიერ საბიუჯეტო ვალზე მონაცემის მოძიება იყო შესაძლებელი. სიაში მრავლადაა კომპანია, რომელთა ვალი ათეულობით მილიონ ლარს აღემატება. ათი უმეტესობის ზურგს უკან კი ხელისუფლებასთან ახლოს მდგომი პირები ან სულაც მთავრობის წევრებიდან. მაგალითად, დასაქმების ახალი მინისტრის ყოფილ კომპანიას ბიუჯეტი 2 მილიონ ლარს ედავება. კავკასუს როუდ პროექტთან ეს ვალი არ არის, ეს არის ამხანაგობის ეგრეთ წოდებული ჯარემის სახით, რომელიც ჯერ კიდევ განხილვის საკითხია ჯერჯერობით. საჯარო სიაში 90 მილიონიანი დავალიანება ბიზნესმენ ლაურა გაჭავას ორ კომპანიას აქვს. აქვეა თემურ ჭკონიას კოკაკოლა 22 მილიონიანი ვალით. სხვილ მოვალეთა რეესტრში ფიგურირებს სააქციო საზოგადოება აზოტი, ქართული შაქარი და ცენტრპოინტი. სიაშია პარლამენტარ კოპანა ყოფიას ზარაფხანა დეველოპმენტიც 2 მილიონიანი ვალით. ბიზნესმენებს ვალის წარმომავლობაზე საუბარი ან არ სურთ, ან გარემოებას სხვადასხვა ფაქტორით ხსნიან. ბაგ ვალთან საერთო არ გვაქვს, მაგრამ ჩვენ იძულებული გავხდით ავიღეთ იმის ბანკში სესხის აკრედიტო ხაზი და ამ ეს ვალი ვაღიარეთ და ვიხდით, ჩვენ იძულებული გავხდით და ნელ-ნელა ვიხდით ამ ვალს ბიუჯეტის და იმის ვალს ვიხდით. სერიო საჯარო რაც საგადასახადო ის საჯაროდ გამოაცხადაო, ამაზე მეტი ინფორმაციას მე ვერ მიგეწყვეოდა. მოვალეთა სიაში არიან კომპანიებიც, ვისი ვალიც ბიუჯეტის მიმართ მიმდინარეა. ჩვეულებრივი პროცესია, მაქვს მიმდინარე დავალიანება, რაღაც ნაწილი ინსტრუმენტით მან გადახდილი, ნაწილი ვერ მოასწარი, რომელსაც დაუფარავ დაახლოებით 5 დღეში. ანალიტიკოსები იმიზესებზე საუბრობენ, თუ რატომ არ ხდება სოლიდური დავალიანებების საგადასახადო და სასამართლო უწყებების დაუყოვნებლივი რეაგირების საფუძველი. ეს არის ფაქტიურად უპროცენტო კრედიტი ბიუჯეტიდან, რომელიც ხელისუფლება წაყრუებით და შეგნებულად უტოვებს იმ ფირმებს, რომლებიც მისი გარემოცვისა და მისი გავლენის ქვეშაა და ფაქტობრივად ჩვენ ვიღებთ აბსოლუტურად არაკონკურენტულ გარემოში. შემოსავლების სამსახური ღია მონაცემების დახურვის მიზეზზე კომენტარს არაკეთებს. შესაბამისად უცნობი რჩება, თუ რამდენ ხანს დატოვებს სახელმწიფო უწყება კანონით დადგენილ საჯარო ინფორმაციას საიდუმლოდ. შემოსავლების სამსახურის ვებგვერდიდან ასევე გაქრა ინფორმაცია ტელეკომპანიების დავალიანების შესახებ, რომელიც ჯამში დაახლოებით 23 მილიონ ლარს შეადგენს. სააკაშვილის ინიციატივით ჯერ კიდევ 2010 წლის აპრილში ნაციონალურ არხებს 36 მილიონი ჩამოაწერეს, საიდანაც რეგიონული ტელეკომპანიების წილი მხოლოდ 2 მილიონი იყო. ორ წელიწადში სახელმწიფო არხებმა ისევ მილიონობით ვალი დააგროვეს. 2012 წლის მონაცემებით სახელმწიფოს წინაშე საზოგადოებრივი მაუწყებლის დავალიანება თითქმის 3 მილიონ ნახევარია. რუსთაველის 5 მილიონ ნახევარი, ხოლო ტელეკომპანია იმედის დავალიანება თითქმის 14 მილიონ ლარში ადგენს. ვრცელ რეპორტაჟს ამ თემაზე მეცხრე არხი ხვალ შემოგთავაზებთ.